Andrua că David este un dreptmenel programism tower temazet, tu pici rob tromșie, măcmedi adamieni brzânde bietok surtram tu cani poeturi tu prozauli, chanat arabi sazoga doba mukoșia pasos, mașina uci baz tu cani chanat arabi unda miat odo tachal gazr tachelovan ta asociațias romerlit skegmas literaturul concurs sahut odo biet ego ardi. Es concursi care chat ardeva sacartolos. Sportista tachal gazr dobi sacmeta sa ministrus barșo tachal gazr dobi gamit arabi spondis chelșet scobit. Stumre bieu cu chanat arabi studiș sored am temazet sa Dilam și tobis, mi-e ce smak ura posuit curam. Trebuie să mă spin zlob, tam ta Grigolie, s-a mâlit ca hot poet, i-a se va haga za helovan ta asociație s-a mâlit cu aneli, dilam și tobis, ta se va urma patara, iar omul s-a risport, i-a haga za dobis, a cumit sa amenis, s-a spus, da, haga za dobis, ca nu ta rebis, fondis, directoris, muadgile. Dar în didi madloba, mă brza nebisatuis. Pata nu urma, mă dit, cu engan David Scott, chat arda, irvali sa grant o concurs, i-a mâlit și de gadat, rogor susi, tot cumeti proiectul, da, pinas, da, mai ce ori s-a risert, ახალგაზრდა ხელოვანთა ასოციაციის პროექტი, რომელიც გეგმავს, რომ სწორედ ეს ლიტერატურული კონკურსი ეგო არტი ჩაატაროს. Როგორც ჩაიარა რამდენად აქტიური იყო ახალგაზრდობა, რომ მოეწოდებინათ თქვენთვის პროექტები და შემდეგ უკვე მოუსმენთ ქალბატონ თამთას, რომელიც კონკრეტულად ლიტერატურული კონკურსი. ბატონო, სიამოვნებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Pirul lucru mi-a dat ceva nimacurăblebistui sau nici nu rău, pașul de aici a dobis gândit are bis fondi ori a testat de măguat ce urstat când de ara erti proiecti da pina se bula aici a dobis doli mi-ar tule bit. La ce e bău ori a test samet sa zori a test samet ite lis cam ușa de buli prioritate bis parglep și sulda pina sta pirul lucru a grant o concursis. Mihedui tot chmeti proiecti romelit saliem rau peruania sau da sau mi-ar tule bit da pina sta. Machoris Ratmaun Daris, Helovan, anu Helovan, bismi martulebit, Machoris Tapinas da sebe, Kartuli Sabzolo Helovan, bismi festivali za amnișnolovani proiecti, sada Cara Martova, se tocat Kartuli Sabzolo Helovan, bismi aromatgen, bismi auparos, bismi da se șem de garamet, Romaeli legionere, bismi reben monacile, bismi da Italii, de ceamulen, monacile, bismi sebe, Sapegburto festivali, bismi rogoricari, mescheti Sapegburto festivali, martuli Sapegburto festivali, da finas da sametsni romi martule, bismi proiectebi. Da, să știm de ce. Ertertii, machori, sare, asta cât helovanta asociație, smir, da, finanțebule proiecte, romelic, gulismop, simasos, sa cartolos regiune, bismaștabit, are ertahalgazda, smiece, masașoaleba, emisaro, camuavlini, stau și nici, chaertos, activura dam proiect, și migos, monacele, oba, da, țarzges, tanamedrove, magure, blisine. Tam, tam, odit, guit, harit. Asta e ce se face, regiune, bise se face, promele regiune, ari chartuli, concursi, rodidan, rodem de ari, ce se face, lebeli, cam înseamnă, n-am ușa, vreau să spun, ce am de cucat, mi-u cu etui sau rodcrit, ari, mi-u zăjuri, să rog să ta, asta ce am de cucat. Mă gândesc, nu ți-i ton asociații, mi-e ratomat și aici, nasa cartul, sa halgazul, da, helovan, ta asociația, tavari mizani, es, ihorom, halgazul, da, helovan, eps, mi-i semu, da, tu-i realize, bis, sa cutari nici, ere, bis, gamul, mi-i sa șoleba, aramar tot pilisis, mai მასშტაბით, რაც უმეტესად ესე არის ხოლმე, არამედ მთელი რეგიონის მასშტაბით. Აბსოლუტურად ყველა რეგიონი იქნება ამაში ჩართული. Დაგეგმილია ერთ ცვლილებაში, ან არ არის ეს ლიტერატურული კონკურსი, ეს არის ხელოვანთა კონკურსი, რადგან ფოტოგრაფებსაც შეუძლიათ მიიღონ მონაწილეობა. Უკვე დაიწყო კონკურსი, მინდა გითხრათ, ნაწარმოებების, ანუ ერთი ლექსის გამოგზავნის საშუალება ექნებათ, პროზაული ნაწარმოები არა უმეტეს ერთი გვერდი, ოღონდ არ უნდა იყოს ესენი გამოქვეყნებული არსად, არც ინტერნეტ სივრცეში და შემდეგ შეუძლიათ სამი სიუჟეტური ფოტო გამოაგზავნონ, ნუ ფოტო ამბავი ესე ერქმევა ამას. Შეუძლიათ 14 ივნისამდე ყველა რეგიონიდან და ასაკი განსაზღვრული არის 15-დან 26 წლის ჩათვლით. ნაწარმოებების მიღება დაწყებულია და ნებისმიერს შეუძლია გამოაგზავნოს, როგორც სად უნდა გამოაგზავნოს. ეს არის ჩვენს იმეილზე შეუძლიათ გამოაგზავნონ egoart2013 zagluka@yahoo.com. Ასევე შეუძლიათ დეტალურად გაეცნონ ინფორმაციას ჩვენს ოფიციალურ Facebook გვერდზე, სადაც ეს საძებნველში ჩაწერენ საქართველოს ახალგაზრდა ხელოვანთა ასოციაციას. Როგორ გაგრძელდება შერჩევის პროცესი? Რაღაც იქნება რამდენიმე ეტაპი კონკურსის ბოლომდე მისაღწევად თუ საკმარისია მხოლოდ ერთი ლექსი ან მოკლე მოთხრობა იმისათვის რომ გახდე გამარჯვებული? Ara, ratkma unda, es imitom tardeba rom mieces gamovlenis sašalba nici era halgazdebs. Akedan gamom dinare, nici eri rom gamovlino, unda mi iqo zalian beuri nici eris nacarmoebiru archio sauketeso. Ჩვენი კონკურსი ითვალისწინებს იმას, რომ თითოეული რეგიონიდან თითო წარმომადგენელი, ანუ თითო სახე გახდება გამარჯვებული. Იქნება ეს იმერეთის სახე, სამეგრელოს სახე, აფხაზეთის სახე და ასე შემდეგ. Მაგრამ ანუ ყველა კუთხეს ეყოლება თავისი გამარჯვებული. Კი, სიმბოლურად ის იქნება წარმომადგენელი თავისი რეგიონის,
პროზაში, პოეზიასა თუ ფოტოგრაფიაში. Და რა თქმა უნდა, ვიღებთ ნაწარმოებებს ჟიურისთვის. Არ არის არც ერთი კონკურსანტის სახელი და გვარი ცნობილი. Ეს დანომრილად მიეწოდება მათ და შემდეგ უკვე გადაარჩევენ და დაჯილდო ჩამოყავს ეს რეგიონიდან, რაც მთავარია ყველა ახალგაზრდა გამარჯვებული 12 რეგიონია. Სამივეში, ანუ ფოტოგრაფიაში, პროზასა და პოეზიაში 12-12, აქედან გამომდინარე 36. Ყველაფერი თვითონ პროექტი დაფინანსებულია ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდის მიერ და შესაბამისად ითვალისწინებს ყველანაირი ასე ვთქვათ საზღაურის დაფარვას პროექტისა და აი ამ ფონდის მიერ დაფინანსებული პროექტია და ამიტომ არ ექნება არავის ვთქვათ იმაზე ნერვიულობა რომ როგორ ჩამოაღწევს რეგიონიდან თბილისში აქ გვეყოლებიან ორი დღე დაჯილდოების ცერემონიალი იქნება გადაეცემათ სოლიდური საჩუქრები ნუ დიპლომები სიგელები პირველ დღეს გვეყოლებიან სასტუმროში განათავსებთ მეორე დღეს წავალთ ექსკურსიაზე უფრო ახლოს გავიცნობთ ერთმანეთს გაუზიარებენ თავიანთ გამოცდილებას კონკურსში როგორ მოხვდნენ რა გამოაგზავნეს ასე შემდეგ და უკვე ესე დაახლოებულები წავლენ თავიანთ რეგიონებში და გაავრცელებენ ამ ინფორმაციას რათა შემდეგ და შემდეგ უკვე მიეცეს ყველას მონაწილეობის მიღების საშუალება კი ბატონო თუმცა თუ გავრცელდება სხვა ფორმით მათი შემოქმედება თუ ამ კონკურსის ჩარჩოებში დარჩება მხოლოდ შეუწყობთ თუ არა ხელს რომ თქვა დაიბეჭდოს სადმე ან გამოსცეს კრებული თუ ნახავთ რომ ძალიან დიდია უკვე მისი შემოქმედება და თვითონ ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ფონდი თქვენი თუ შეუწყობს ამას ხელს თვითონ ვიტყვი რომ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც აი ამ პროექტში არის გათვალისწინებული ამ გამარჯვებული ახალგაზრდების შემოქმედება ფოტოგრაფიაც პროზაული ნაწარმოებიც და პოეზიაც გაერთიანდება ერთ კრებულად ამას გარდა საუკეთესო 20 მონაწილის ნაწარმოებები განთავსდება ჩვენს მოქმედ ბლოგზე. Ეს არის eguarti.wordpress.com, სადაც პარალელურ რეჟიმში თანამედროვე ხელოვანთა შემოქმედება იტვირთება და მაქსიმალურად ვეცდებით, რომ აი ამ ახალგაზრდებმა მთელი საქართველოს მასშტაბით შეძლონ თავიანთი, ასე ვთქვათ, ნიჭიერების გამოვლენა და შევწყოთ. Ну, თუმცა მეორეჯერ ეცდება, რომ შემოიტანოს მეორე საგრანდო კონკურსზე, რა თქმა უნდა, ჩვენ გამომდინარე იქიდან, სადაც პირო გადაწყვიტავს. დიახ. Biznes შეწონილად მიიჩნევს დაფინანსდეს თუ არა შემდგომ ეს პროექტი რა თქმა უნდა დაფინანსდება. Შესაბამისად თუ ასე ვთქვათ პროექტი გაამართლებს ბჭალებში და ის იქნება შედეგზე ორიენტირებული, ის იქნება მდგრადი, რა თქმა უნდა, ბავშვთა ახალგაზრდობის განვითარების ფონდი და სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს სათათბირო იზრუნებს იმაზე შემდგომში მომართვის შემთხვევაში რომ დააფინანსოს ხელმეორედ. Რაც შეეხება თვითონ საინტერესო იყო პროექტების უპრეცედენტო რაოდენობის შემოსვლა, იქ გარკვეული ბარიერები მოიხსნა. Მთელი წლის განმავლობაში იყო თვითონ ასაკობრივი ცენზები დაწესებული, შესაბამისად უკვე ნებისმიერ არასამთავრობო ორგანიზაციას, რომელიც მუშაობს ბავშვთა და ახალგაზრდობის მიმართულებით, მეორე საგრანტო კონკურსის ფარგლებში შეუძლია თავისუფლად შემოიტანოს პროექტი. Ჩვენ მუშაობთ ახლა ვებგვერდის, ასე ვთქვათ, მოდერნიზაციაზე. Აქამდე პროექტი შემოტანა ხდებოდა უშუალოდ ამობეჭდილი სახით. შესაბამისად უკვე მეორე საგრანტო კონკურსის ფარგლებში ჩვენს ახალგაზრდებს არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს შეეძლებათ ადგილიდან, ოფისებიდან, სახლებიდან ონლაინ აპლიკაციის საშუალებით შემოიტანონ პროექტები. ეს უფრო გაუმარტივებთ მათ იმას, რომ მეტად აქტიურები იყვნენ რეგიონებიდან ახალგაზრდებს არ ექნება ჩამოსასვლელი თბილისში და შესაბამისად მათ შეუძლიათ ადგილიდანვე გააკეთონ განაცხადები. რაც შეეხება თვითონ როდის დაიწყება მეორე საგრანტო კონკურსი? კი ბატონო, ზუსტად ამაზე მინდოდა გამახვილებინა ყურადღება. საგრანტო კონკურსი დაიწყება მაისის ბოლოს და ახლობებით ივნისის დასაწყისში, სულ რამოდენიმე დღეში ოფიციალურად გამოცხადდება კონკრეტული რიცხვი და თარიღი და შესაბამისად შეუძლიათ მოგმართონ ჩვენ მეორე საგრანტო კონკურსზე უფრო მეტად უპრეცედენტო რაოდენობას ველოდებით პროექტებისა. კი ბატონო, მე შემოვინახავ ცოტა მოგვიანებით კითხავთ ერთ-ერთი გამარჯვებული პროექტის შესახებ, რომელიც ძალიან საინტერესო მსჯავრდებულებს ეხება. ეს კონკრეტულად იქ თანხას მინდა ვკითხო. შეზღუდულია თუ არა თემატიკა, განსაზღვრულია თუ არა, რომ მაინც კონკრეტულად უნდა იყოს თქო პატრიოტულ თემაზე შექმნილი ლექსია, ნაწარმოები და ცნობილია თუ არა ჟიურის წევრები? მოგახსენებთ, გამომდინარე იქიდან, რომ გვინდოდა მაქსიმალური, ასე ვთქვათ, მასშტაბურობა შეეძინა ამ პროექტს. ჩვენ თემატიკა არც პოეზიაში, არც პროზაში, არც ფოტოგრაფიაში არ შევზღუდეთ. უბრალოდ, როგორც მოგახსენეთ, პროზაული ნაწარმოები უნდა იყოს არა უმეტეს ერთი გვერდისა, მითითებულია, უნდა იყოს აუცილებლად აკადნუსხური შრიფტით აკრეფილი და 12 შრიფტით 1.5 ინტერვალით. თქვენი საზოგადოებრივი მაუწყებლობის მეშვეობით მინდა პირველად მიუმართო ტელევიზია რეგიონებს, რათა მიიღონ მონაწილეობა, იაქტიურონ, გარანტი ვარ იმის, რომ იქნება ობიექტური ეს
concursi, auzilebat camoulindeba, sauketeso, tașori, sauketeso, da, și am de gucui, acciamok, anileb, sașuale, baiknebat, surprizi, sahit, tutonam, tormet, iveși, poezia și proza se da fotografia și ucui, avarciot, tito, sauketeso, armomat geneli. Nu i knebaik și juris simpatie, da, se șem de gaserom, zalian, argi proiect, iada, minda, iacti uro, nahal gazdeba maximalul. Da, ce haba juris, snobile, tu arama, tu vino, ba, ca să geberom, juris, arcer, arcer, sodineba, visnat, armovski, tulopstam, hodam, hod, numerie. Vici tu ară vinaris juris, sajaru atuară, tu ară vinaris. Evrebis vina oba i kneba cnobili, da gildoebis ceremonialze, tumcam, juris, tamși domarebis vina oba ratkma, unda es chuns Facebook, gwerdzec oficialu ratdevs, prozași Batoni Rostom Čheidze i kneba juris, tamși domare, poeziași Batoni Robert Meschi, fotografiași Kalbatoni Mzia Lekoeișvili. Da, isini ukoe mzatarian, mihon na carmoebebi, gani hilunda obiecturi șepasebi sapudzolze, gamu avlinon sauketeso. Ძალიან კარგი წარმატება სულ სურვ ყველა მონაწილეს და მუბა მოდით გადავიდეთ სწორედ იმ პროექტზე რომელიც ეხება ყოფილ მსჯავრდებულებს და შეიქმნა სასწავლო ცენტრი შეიქმნება თუ უკვე შეიქმნა სასწავლო ცენტრი მათთვის რას გულისხმობს ეს ყველა კი ბატონო ეს არის საპატრიარქოს ახალგაზრდული მოძრაობა დავითიანის მიერ ასე ვთქვათ განსახორციელებული პროექტი რომელიც დააფინანსეთ ჩვენს გამოცხადებული პრიორიტეტების ფარგლებში საკმაოდ როგორც მოგახსენეთ საკმაოდ საინტერესო მიმართულების პროექტები დაფინანსდა, ანუ თითქმის შეძლების დაგვარად ყველა მიმართულება, ასე თქვა და ყველა ნიშა ავიღეთ. ერთ-ერთი გამოსაყოფი და ერთ-ერთი ყურადღება მისაქცევი, რა თქმა უნდა, ახალგაზრდა მსჯავრდებულების რესოციალიზაციის კუთხით დაფინანსებული პროექტია, ეს გულისხმობს იმას, რომ ეს ადამიანები, რა თქმა უნდა, შერჩევითობის საფუძველზე და ჩვენ ვერ მოვახერხებთ იმას, რომ აბსოლუტურად ყველა ახალგაზრდა მსჯავრდებული, რომელიც აწ უკვე მსჯავრდებული, რომელიც უკვე გათავისუფლებული არიან, ასე ვთქვათ, დავასაქმოთ და ჩავრთოთ ამ პროცესში, თუმცა მაქსიმალურად ვეცდებით, რომ მეტი ადამიანი მოვიცვათ. სულ როგორც თუ არ ვცდებით, დაახლოებით საუბარი არის 40-დან 70 ადამიანამდე, უნდა შეირჩეს და შესაბამისად მათ ასწავლიან ხეზე კვეთას, მინიატურების გაკეთებას, ასწავლიან მინანქარზე მუშაობას, ვერცხლზე მუშაობას და შესაბამისად რამოდენიმე თვე უკვე იქნება სწავლის პროცესი, შემდგომ იქნება უკვე შერჩეულების, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, ყველა შეიძლება ყველას არ აღმოაჩნდეს იმის ნიჭი, რომ ან დაინტერესება თუნდაც, რომ მისდიოს, ასე ვთქვათ, პროფესიული ნიშით უკვე სწავლის შემდგომ პერიოდში. შესაბამისად შერჩეული ადამიანები უკვე დაიწყებენ ამ საწარმოში მუშაობას, ამ სოციალურ მეწარმეობას ეძახიან, ზოგადად სადაც ჩართულია მოწყვლადი ჯგუფები. შესაბამისად მათი პროდუქცია, შემდგომ უკვე შექმნილი პროდუქცია საპატრიარქოს მაღაზიებში, როგორც თბილისის, ასევე რეგიონის მასშტაბით გაიყიდება და ის შემოსული თანხით, რა თქმა უნდა, მათ აუნაზღაურდებათ თავიანთი, ასე ვთქვათ, დაწეული შრომა და ეს იქნება კიდევ ერთი ჩართულობა და, ასე ვთქვათ, ხელშეწყობა ამ ადამიანების, რომ ისინი გარიყული არ იყვნენ საზოგადოებისაგან და ჩაერთონ. რაც შეეხება კიდევ ერთი საინტერესო მომენტი, მინდა აღვნიშნო. თქვენ უნდა მოგმართონ იმისათვის, რომ ჩაერთონ ამ საქმიანობაში. არა, უნდა მიმართონ უშუალო დავითიანს და, რა თქმა უნდა, ისინი გამოაცხადებენ ამასთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, კონკურსს და საზოგადოებისათვის იქნება მალე ცნობილი. მინდა აღვნიშნო კიდევ ერთი რამ, რომ ამ პროექტის თვითონ ამ დაფინანსებული პროექტების ფარგლებში ასეულობით ახალგაზრდა დასაქმდა, იმიტომ რომ თვითონ პროექტის ხელმძღვანელები, პროექტის ასისტენტები თუ ასე შემდეგ, ანუ ვინც არიან უშუალოდ პროექტის ორგანიზატორები, რა თქმა უნდა, მათთვის განსაზღვრული იყო, ასე ვთქვათ, ჰონორარი, რაც კიდევ ერთხელ აძლევს საშუალებას საქართველოს ახალგაზრდობას, რომ ნუ გარკვეული პერიოდის განმავლობაში ისინი იყვნენ დასაქმებულები, რა თქმა უნდა, ჩვენ თავიდან ვერ უზრუნველყოფთ იმას, რომ მთელი, ასე ვთქვათ, გარკვეული თვეების ან წლების განმავლობაში იყოს, თუმცა მუდმივი სამსახური, თუმცა რამოდენიმე თვის განმავლობაში მათ სამსახურები ექნება და ესეც გარკვეულწილად შეღავათია. რაც შეეხება ბენეფიციართა რაოდენობას, რამოდენიმე 1000 მიაღწევს და მე უკვე ცნობილი გახდება მას შემდეგ, რაც პროექტები განხორციელების ფაზაში შევა. ძალიან კარგი.
Tiz armat evas gisurat. Adlobat. Te ce spui acolo? Băs chiar așa nebrom. Tu trulit rom. Ce mă cumedi? Adam iani britan David. Mașin. Uțtas. Upristorit. Dați ebulia. Dați ebulia. Da. Îmi nisi stați să-ți spunem. Hot cumedi. Îmi nisi am deși gizliat. Tu ai nici mă cumedi. Ba gau guzan. Nu tăcăl gaz de xelovan. Ta asociație. Îmi nisi am arzem. Eguard oriat este summit. Yahoo.com. Da. Mucret. Și să zvorim gani xilonet. Cu un cafe terterti. Gamer jobule. Am concursis. Ce găsesc nebrom? Ce anist umre biciunen. Tam ta Grigoli. Tăcăl gaz de xelovan. Ta asociație. Xelom. Tu ai Sebe Murman Patare, sportist, ახალ გაზრდობის საქმეთა სამინისტროს, ბავშვთა და ახალ გაზრდობის განვითარების ფონდის დირექტორის მოადგილე. Რეკლამის როახა ჩვენს პროგრამაში რამდენიმე წუთში დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში დროებით.